რომელია მსოფლიოში საუკეთესო ქვეყანა და რატომ? ოღონდ ეგ ეს უნდა მითხრა. საქართველო, რადგან საუკეთესო საჭმელები გვაქვს. კაი, რომელია საუკეთესო საჭმელი ქართული? ხინკალი. ვაიმე, ეს მე მგონი ჩემი და არის და არ ვიცი. ვაიმე, რა კარგი ბავშვი ხარ შენ. შენ საყვარელი ფერი რომელია? ცისფერი. არ ყოფილხარ ჩემი და მწვანეა საუკეთესო ფერი, ნახვამდის. ალბათ გერმანია. საქართველოს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ ხო, გერმანია. რაღაც წესები აღარ მომწონს. რა წესები აღარ მოგწონს, აბა თქვი? მაგალითად ის, რომ მე-12 კლასი გააუქმეს. საზღვარგარეთ მინდოდა სწავლა და ვეღარ. კარგი გოგო ხარ შენ, ყოჩაღ. აი, მართალია ეს ბავშვი. ბავშვებს უნდათ განათლების მიღება ძალიან ღირსეულ და კარგ უნივერსიტეტებში. მსოფლიოში საუკეთესო ქვეყანა რომელია და რატომ? საქართველოს ვიტყვი მე, იმიტომ რომ რავი, ღირსშესანიშნავი ქვეყანა არის რა, ბევრი რამით რა, მაგარი გულიანი ხალხი ვართ. მეც იგივეს ვიტყოდი. საქართველო? რატო? გულიანი ხალხია. ჩემი აზრით საქართველო. იგივე ჩემი საქართველო, ჯერ მარტო კულტურით, ისტორიით, ძალიან ბევრი რამით. კიდე? რავი, მაგალითად საჭმელებით. თქვენი აზრით რომელია საუკეთესო ქვეყანა მსოფლიოში და წერთ ვიდეოს კომენტარებში. აი, ჩემი აზრით საუკეთესო ქვეყანა არის ვატიკანი. იმიტომ რომ კრიმინალი არ ხდება საერთოდ. ხო. ან ხდება და არ ვიცით.